69 საარჩევნო ოლქში საჩივრებს ამ წუთებშიც განიხილავენ. საოლქო კომისიამ 53 საარჩევნო უბნის საჩივრების განხილვა უნდა დაასრულოს. უკვე შესწავლილია 15-მდე უბნის საჩივარი, მათგან უმეტესობა პროცედურული სახის დარღვევებზეა. ამის გამო რამდენიმე საარჩევნო უბნის რეგისტრატორს და კომისიის თავმჯდომარეს საყვედური გამოუცხადეს. უშუალოდ 69 ოლქში ამ დროისთვის 25 საჩივარია შესული, სხდომას ხმაურის გარეშე არჩეულია. საარჩევნო ოლქში კი საჩივრების მიღება უკვე დასრულდა. საოლქო საარჩევნო კომისიას საჩივრებთან დაკავშირებით შემაჯამებელი ოქმის გამოცემაც 11 დღიანი ვადა აქვს, ეს პერიოდი 19 ოქტომბერს იწურება. საოლქოს შემოსული საჩივრები გვაქვს 25, განხილვის ვადა ჰქონდა ორი კალენდარული დღე. შესაბამისად დღეს განვიხილავთ, სავარაუდოდ კიდე რამდენიმე საათს გასტანს განხილვა. არის უმეტესობა საჩივრების იდენტური ხასიათის და არის მხოლოდ მცირე პროცედურულ დარღვევებზე შემოტანილი საჩივრები. მოსული საჩივრები, რომლებიც 18 საათამდე დაფიქსირდა, დარეგისტრირდა, განვიხილავთ ორი დღის განმავლობაში.